მოგესალმებით, როგორც უკვე მიხვდით, მე ვიქნები ერთ-ერთი მწვრთნელი. ჩემთვის ვოისი გამოწვევაა. მე ძალიან მინდა, რომ ჩემთან გუნდში ერთმანეთისგან განსხვავებული მუსიკალური ინტერესის კონკურსანტები მოხვდნენ. ჩვენ ისეთი ქვეყნიდან ვართ, სადაც გავრცელებულია მოსაზრება, რომ ყველას გააჩნია სასიმღერო ნიჭი. ეს ჩვენი გენეტიკური მონაცემია, ამას ვერსად წავალთ, ჩვენ ვართ ვოკალური კულტურის ერი. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ყველა მუსიკოსისთვის, ვინც იწყებს პირველი ნაბიჯების გადადგმას მუსიკის აი ამ უზარმაზარ და საინტერესო სამყაროში, მსგავსი პროექტი და ის საშუალებები, რომ იურთიერთონ უკვე გამოცდილ, უკვე შემდგარ, უკვე გარკვეულ გზა გავლილ თავიანთ კოლეგებთან, ის რომ ირეპეტიციონის, რომ ბევრ მუსიკალურ მასალას დაეუფლონ, რაღაც გამოუვიდეთ, რაღაც ნაკლებად გამოუვიდეთ, მაგრამ აი ეს პროცესი, ეს ჯადოსნური ნამდვილად პროცესი გაიარონ, ამის საშუალებას იძლევა სწორედ ვოისი. და თუ ხართ მონდომებული იმისთვის, რომ რაღაც საინტერესო მოხდეს თქვენ ცხოვრებაში ეხლა, როდესაც სამყარო ნახევრად შეჩერებულია, და თან თუ კი გაქვთ სურვილი, რომ საკუთარ თავს დაუმტკიცოთ, რომ მეტი და მეტი შეგიძლიათ, გირჩევთ, რომ მონაწილეობა მიიღოთ შესარჩევ ტურში იმისთვის, რომ შემდგომ მოხვიდეთ ჩვენამდე. მე ყველას გისურვებთ, რომ გაგიმართლოთ, ყველას გისურვებთ, რომ წარმატებით გართვეთ თავი იმ ამოცანებს, რაც საბოლოო გამარჯვებამდე მიგიყვანთ. ფიქრობ, რომ როგორც მწვრთნელი მაქსიმუმს გავაკეთებ იმისთვის, რომ მუსიკალურ ნაწილში ის ნამუშევარი, რომელსაც ჩემთან მოსული ახალბედა მომღერლები გამოიტანენ აუდიტორიის და ტელემაყურებლის წინაშე, ვფიქრობ, რომ იქნება იმ ხარისხთან კოსმოსში ძალიან ახლოს, რასაც უსმენ, როგორიც მომწონს, როგორსაც ვაკეთებ ხოლმე და როგორიც არის ჩემთვის მისაღები. მე არ მინდა, რომ დაუშვათ რაღაც კლიშეს გავდეს ჩემი მიმართულება ვოისში. გამიხარდება, თუ იქნება ესეთი ლირიული ხმის მომღერალი, ამავდროულად მის გვერდით სრულიად ალტერნატიული მუსიკის მიმდევარი და ექსპერიმენტების მოყვარული, ისევე როგორც სიამოვნებით ვიმუშავებ პოპის მომღერალთან, როკის მომღერალთან და ნებისმიერ სხვა ჟანრის, თუნდაც ქართული ტრადიციული სიმღერის. ვინატრებ, რომ იყვნენ ნიჭიერები და იყვნენ გახსნილები იმისთვის, რომ მოისმინონ ჩემი და ვოისში არსებული შესანიშნავი მუსიკალური ხელმძღვანელების და კონსულტანტების მოსაზრებები.